სოფლის მეურნეობა, სოციალური ფონის გაუმჯობესება და მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა ეს იმ პროგრამის ნაწილია, რომლის მოგვარებასაც ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიციის გურჯაანელ, ამომრჩეველს, მათი გამგებლობის კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში ჰპირდება. ვალერი შოშიაშვილი, გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატად, პარტიის წევრებმა დღეს უკვე ოფიციალურად წარადგინეს, ასევე დაასახელეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიც. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის გლეხი, ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ის, რომ გლეხის შრომა იყოს დაფასებული, ასევე რა თქმა უნდა, ჩვენს პროგრამაში გაწერილი არის ის პრიორიტეტები, როგორიც არის ჯანდაცვა, განათლება, კულტურა, მედიცინა, ყველაფერი არის გაწერილი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენს ძლიერ გუნდთან ერთად მოვაწესრიგოთ გურჯაანი. ჩვენ ყველამ ერთად უნდა დავძლოთ და მოვაწესრიგოთ ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს გურჯაანს და გურჯაანელ გლეხკას აწუხებს. გურჯაანში აღარასოდეს აღარ გაუპემოდეს გლეხკას ატამი, ყურძენი, მოსავალი და სოციალური ფონი უნდა იყოს ჯანსაღი, სამართლიანი და სამუშაო ადგილები უნდა იქნას. ამის რესურსები ჩვენ სახელმწიფოს აქვს. ამას უბრალოდ ხელისუფლება არ აკეთებს, იმიტომ რომ ხას უბრალოდ მარიონეტი ხელისუფლება.